კარგი. რატომ ხარ სულ ჩუმად? აუ, ეგეთი ხასიათი მაქვს, პატარობიდან რომ ჩუმად ვარ. გუზოქს გონია რომ ჩვენია და ჩვენ გაბრაზებული ვარ რამე, მაგრამ ეგეთი ხასიათი მაქვს და სულ ჩუმად ვარ, ასე ვთქვათ, არ მიყვარს ბევრი ლაპარაკი და არც ძალიან ემოციურია როარ, ანუ ჩაურებული ვარ ჩემთვის, ასე ვთქვათ. ამ შემთხვევაში პირიქით იქნება დათი, იმიტომ რომ მე უნდა მოგისმინო და შენ ილაპარაკო და იმედია ასე მოხდება და დღეს მაინც ილაპარაკებ ბევრს. წარმოიდგინე ასეთი სიტუაცია, რომ გამოაცხადეს, რომ რანინას პირველი სეზონის გამარჯვებული გახდა დათი ქიმერიძე. რა შვება ამ დროს დათი? ბევრს ლაპარაკობს? არ ვიცი. სიმართლე რომ თქვა, არც კი წარმოვიდგენია. ეგეთი სიტუაცია, როდესაც გამოაცხადებენ გამარჯვებულს. სხვა ინტერესები თუ გაქვს რამე? ან ჰობი? უფრო ხშირად ფეხბურთს თამაშობ ეზოში, მაგრამ რაც რაინაში მომედი აღარ მჭიბა დრო და მართლა უსუ მუსიკისკენ ვარ გადართული. წარმატებული მუსიკოსები შეაფასებენ შენს ნამღერს და რაც მთავარია, დუეტში უნდა იმღერო ნიაზ დიასამიძესთან ერთად. ეს ხო დიდი პასუხისგებლობაა? დიახ, ძალიან დიდი პასუხისგებლობაა. თავიდან ცოტა ნერვიულობდი ნიაზისთანაც რომ უნდა მემღერა, მაგრამ ეხლა მივხვდი რომ არ არის ანერვიულო და ძალიან კარგი ადამიანია ნიაზიც და არ ვიცი, ცოტას მაინც ვღერა. მადლიჭებს ხვავიჭუს დალიცხენს ხემისის სიმიგუს
დავით ქიმერიძე. დიდი მადლობა. არის თუ არა ჟიური შეფასოთ ჩემი სეხნია. სამი დავითი ერთად რანინაში დაიწყოთ დავითმა დავითს დაუწერა ვოკალში. 10 შესრულებაში 10 არტისტიზმი 10 კოლაბორაცია 10. დავით, საერთოდ ამ სიმღერას რო ვისმენ ხოლმე მეტირება ხოლმე. საიდან ამდენი ტკივილი ამბავში არის სწავლება. ეს არის სწავლება, ეს უნდა გედოს, ეს ღმერთისგან ჩადებული რაღაცა გენეტიკური ქართული ტკივილია, რომელიც ალბათ სათითაოდ ყველა ქართველს არ გვაქვს, მაგრამ ესე გამოხატოს ამბატონ რაბავშმა ამ სცენაზე ხრაცსაც მოუსმინე, ისევ ამეტირა და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ესე რაიმე მოუსმინე დღეს აი ამ სცენაზე. დავით ევგენიძის ქულა საერთო ჯამში გამოიყურება ასე. შემდეგი ნატალია ქუთათელაძის ქულები თუ შეიძლება? ნატალიამ ვოკალში 9, შესრულება 10, არტისტიზმი 10, კოლაბორაცია 10. კომენტარს გილოცავ პირველ რიგში, ცოტა გასაკვირიც კი იყო, მართლა რანაირად შეიძლება ესე განიცადო. სულ რაღაც 4 თუ 3 ფრაზაში მოახერხო აი ამდენად საინტერესოდ და ღრმად გადმოსცე და მოყვე ის ყველაფერი, რაც ამ მუსიკაში დევს. მე გაოგნებული ვარ სიმართლე რომ გითხრათ. თავარი იყო სწორედ ის არტისტიზმი და ის განცდა, რომელიც ჩვენ მე მგონი ნამდვილად 10-იანზე პლუსით შეასრულა. დიდი მადლობა. ნატალიას ჯამური ქულა 39, ბექას ქულები ეკრანზე. ვოკალი 9, შესრულება 10, არტისტიზმი 10, კოლაბორაცია 10. მადლობა, გთხოვთ. დავით, ამ სიმღერას ან იმღერებ ესე, ან საერთოდ არ უნდა იმღერო. და დავითმა ეს პასუხისგებლობა აიღო და რაც თავარი ჩემთვის იმ სამ კომპონენტში, რაც რაშიც 10 დავწერე, ეგ იყო თავარი ამ სიმღერაში და არა ვოკალი. და მე მგონი შენთვის. ბრავო. ნამდვილად დასწია. ბექას საერთო ქულა არის 39 და ჟიურის საერთო შემაჯამებელი ქულა დღეს 118. არჩეულები დასაწყისია. დავით, დროებით გემშვიდობებით. დიდი მადლობა.